Paranormal სიცხეების შემდეგ ევროპაში რეკორდული ნალექია. ავსტრიაში ტიროლში წყალდიდობის გამო დაზიანდა გზები. ზოგან შეჩერდა სარკინიგზო მიმოსვლა. დაიწყო პირველი სართულები საბედნიეროდ სხვერპლის გარეშე. ტიროლის დედაქალაქში მზადყოფნა გამოცხადებული. ინსბრუკი წყალდიდობისთვის ემზადება. Ამინც კორექტივები როგორც ქალაქის ცხოვრებაში, ისე ჩემ განრიგში შეაფთა სასწრაფოდ მომიწია ჩამოსვლა, რათა გიჩვენოთ ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო კრიზისებისა და კატასტროფების მართვის ცენტრი. Ცუხანდელი გრიგალის შემდეგ ქალაქი გონს მოდის. პოლიცია, მეხანძრეები, მაშველები და დასუფთავების სამსახური საგანგებო რეჟიმშია. Მასშტაბური დაზიანებები დროული ჩარევის შედეგად არ ყოფილა. Პირველ რიგში ეს კრიზისების მართვის ცენტრის დამსახურებაა. Ელმა რიცოლი ტიროლის კრიზისებისა და კატასტროფების მართვის ცენტრის ხელმძღვანელია. დატვირთული დღეღამის მიუხედავად მედიისათვის მოიცალა, პოსკრიპტუმი კი ყველაზე ცხელ წერტილში, მართვის ცენტრში შეიყვანა. Ჩვენ ვიმყოფებით 24 საათიან რეჟიმში მომუშავე წინასწარი შეტყობინების ცენტრში. აქ მონიტორინგის სხვადასხვა სისტემებია. წყალდიდობის დროს ნალექების პროგნოზი და მონაცემების ანალიზი ხდება. აქ ვხედავთ სახანძრო, სასწრაფო და სამაშველო ჯგუფების ამჟამინდელ ადგილმდებარეობას. პარალელურად მუშაობს მიწისძვრის რეგისტრაციის და პროგნოზის სისტემები. აქვე ვაკვირდებით ელექტროსისტემა სადმე რამე მხუმარ გაითიშან პირიქით გასათიშებლად. Daten des Erdbebenmesssystems auf und sind wir auch in der Energieversorgung. Ein Mondadobulier, das ist quasi nicht nur in der Sustabilität, ქალაქის ძველ ნაწილს და მნიშვნელოვან შენობებს. აქვე დგას პოლიციელთა ჯგუფი, რომელიც აფრთხილებს როგორც ტრანსპორტს, ისე ხალხს, რომ ფილად იყვნენ და იცვან წესები, რომლებიც ამ პერიოდისათვის გამოცხადებული. Ja, wir haben für das Krisen- und Katastrophenmanagement einerseits mal die behördliche Ebene. Კრიზისებისა და კატასტროფების მართვა სამსაფეხურიანია. პირველი, თემის დასახლების დონეზე, პასუხისგებელი პირი ადგილზე მოქმედებს. შემდეგ რაიონის ან ქალაქის დონე, მაგალითად ინსბრუკს თავისი კრიზისის მართვის ჯგუფი აქვს. შემდეგ მოდის რეგიონალური საფეხური, სადაც მართვის ცენტრია, რომელიც 24 საათიან რეჟიმში მუშაობს. აქ ყველა სამსახურების მუშაობის შეწყობა ხდება. მაგალითად ზამთარში ამას ემატება ზვავ საშიშროების ჯგუფი, მეწყერ საშიშ პერიოდში გეოლოგიური, სახანძრო თუ სამთო-სამაშველო და ასე შემდეგ. საჭიროების შემთხვევაში ვიწვევთ სპეციალისტებსა და მრჩევლებს. ამ დონეზე ერთის მხრივ პასუხისგებლები ვართ ამ პროცესების მართვაზე, მეორეს მხრივ ამ სისტემების განვითარებაზე. დაახლოებით 24 საათში ესეთი გამაფრთხილებელი ღობეები აშენდა, ხოლო სანაპიროს ყველაზე დაბალ ადგილებში ჯებირები გამაგრდა სილიცავზე ტომრებით. თუმცა ერთხელ ნანახი მაქვს, როგორ აშენდა აქ 4 მეტრის სიმაღლის წყალგამომტარი კედელი ყველაზე საშიშ ადგილას. Die Monitoring Systeme, ob das jetzt ein Erdbeben-Überwachungssystem ist, die sind zum Wetterradar, wo wir Daten generieren können, die Messstellen, sowohl Wetterstationen im Bundesland Tirol. ახლა მე ვიმყოფები ინსბრუკის ჰიდროგრაფიულ სადგურთან, რომელიც წყლის დონეს ზომავს მდინარე ინში. სპეციალურად აქ საინტერესო და მოწყობილი, სადაც ისტორია მდინარეს მოყოლილი. და აქ ესეთი ელექტრონული ტაბლო, რომელიც უჩვენებს წყლის სიმაღლეს, წყლის ტემპერატურას, ჰაერის ტემპერატურას და ასე შემდეგ. Ну, практикуем, если чем мы с ним это так вот важно, мы скоро просто.
Morigma krisis mam schwidobiane chayara. Tirole zamtrisatus, elma rizoli da misi gundiki, achali gamotsoe bisatus emzadeba. Ja, wir verfügen im Bundesland Tirol über 1025 Sirenen. Holo Tirol schi 1025 saqvirie, sirena damontajebuli. Austriaschi 8300. Traditsia gwaq oktobris pirl shabats, tels kveqanashi gamaptqilebeli saqvirebi irtveba. Ertis mkhriv mati shemotsmeba xteba, meoris mkhriv mosakhleobas vaxsenebt amat mishnelobas. Mosakhleobastan kavshiri da informireba krizisebis dros izleva sashvalebas, rom panika ar moxtes. Sats mashvelebis mushaobis efektianobas zrdis. Neben den Sirenensystemen schön, also wir schätzen, ob in der Bischofadaswa System wann wir tarek, drum als Sexuelle mit Mobilur Telefon sind drohli gabt, klebis Sexuelle begegneba. Aramato Mosachleo bisat, us aramet stumre bisat, Tirolschi Touriste bim Ohl, und hier können wir mehrsprachig dann Texte auf die Handys zielgerichtet. Arsebobs aseti gamot kma, wenn es gabt, klebule, es momzadebule, wenn es mzata ist dazulia. Gavtselet ეს ვიდეო რათა უფრო მეტმა ადამიანმა ნახოს, სწორი გადაწყვეტილება მიიღოს. გონია რომ ეს საინტერესო იქნება ქართველი მაყურებლისათვის, რათა მომავალში თავიდან ავიცილოთ ისეთი ტრაგედიები, როგორც რაჭაში ამას წინათ მოხდა. განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა ბატონ თომას ფიურინგერს, რომელმაც დიდი დახმარება გამიწია ამ რეპორტაჟის მომზადებაში. დროებით, მომავალ შეხვედრამდე.